ათენის ფინანსური დახმარების გეგმა ამოქმედდა. ევროჯგუფმა და საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2012 წლის ბოლომდე საბერძნეთისთვის 100 მილიარდი ევროს გამოყოფის შესახებ განაცხადეს. ამ თანხიდან 80 მილიარდს ევროზონის ქვეყნები გამოყოფენ, ხოლო დანარჩენ 30 მილიარდს კი სავალუტო ფონდი დაამატებს. ასეთია ბრიუსელში გამართული ფინანსთა მინისტრების საგანგებო შეხვედრის შედეგი. თანხა საბერძნეთის ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებასა და ევროზონაში სტაბილურობის უზრუნველყოფას მოხმარდება. მიღებული პროგრამა საბერძნეთის მხრიდან მოვალეობებს ითვალისწინებს. შესაბამისად უნდა შეიცვალოს პოლიტიკა. ჩვენი აზრით პროგრამა ნდობას კიდევ უფრო გაამყარებს და ევროზონაში ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფაში დაგვეხმარება. განაცხადა ევროპული ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელმა ჟან-კლოდ დრიშემ. დახმარების სანაცვლოდ საბერძნეთის ხელისუფლებას მკაცრი ეკონომიის გეგმის განხორციელება მოუწევს. კერძოდ შემცირდება პენსიები და ხელფასები. მთავრობის წევრები იმედოვნებენ, რომ მათ მოსახლეობა გაუგებს. ჩვენ ეჭვი არ გვეპარება, რომ ეს ძალიან მკაცრი ზომებია. ეჭვი არც იმაში გვეპარება, რომ ამას პროტესტი მოყვება. მაგრამ თუკი გამოკითხების შედეგად მიღებულ ციფრებს გავეცნობით, ვნახავთ, რომ რეალურად ხალხს ცვლილებები სურს. აცხადებს საბერძნეთის ფინანსთა მინისტრი გეორგიოს პაპაკონსტანტინო. ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში საბერძნეთი პირველი განვითარებული და ორი ქვეყანა გახდა, რომელსაც მსგავსი დახმარება დასჭირდა. სანაცვლოდ ათენის სახელმწიფო ბიუჯეტის 30 მილიარდი ევროთი შემცირების პირობას დებს. 7 მაის ბრიუსელში ევროზონის ქვეყნების მთავრობების საგანგებო შეხვედრაა დაგეგმილი, სადაც საბერძნეთის მდგომარეობას კიდევ ერთხელ განიხილავენ. შესაძლოა მთავრობებმა ევროზონის სხვა ქვეყნების მდგომარეობის შესახებაც იმსჯელონ.